შუშე საუზმეს ჭამ 12 საათზე. ეგ უკვე სადილია და არა საუზმე. დრო ძალიან მნიშვნელოვანია. ორგანიზმს უყვარს ტონუსში ყოფნა და ორგანიზმს უყვარს რიტმი. ამიტომ მთავარი ის კი არ არის მხოლოდ რას ჭამ და როგორ ჭამ, არამედ როდის ჭამ. როცა კვება დალაგებულია და სტაბილურია, ენერგიაც სტაბილურია, ძილიც სტაბილურია, განწყობაც სტაბილურია და შრომის უნარიანობაც სტაბილურია. ამიტომ სანამ სხვა დეტალებს შეცვლი, დააკვირდი როდის ჭამ და ეცადე ერთსა და იმავე დროს ჭამო. გაითვალისწინე, რომ შენი დილა იწყება, როცა იღვიძებ და დანარჩენი კვებები მაგის მიხედვით უნდა გადაანაწილო. თუ გინდა დეტალურად შედგენილი მენიუ, თუ გინდა, რომ შენმა მენიუმ მოგიტანოს შედეგი. მომწერე და ერთად შევადგინოთ შენი მენიუ. მოდი, ვილაპარაკოთ.